მეშვიდე მიკრორაიონის 25, 26 და 27 ბინის მაცხოვრებლები მათ საცხოვრებელ ადგილებთან ახლოს მუნიციპალური ტრანსპორტის დანიშვნას ითხოვენ. მოსახლეობის თქმით, უახლოესი გაჩერება მათგან რამდენიმე ასეულ მეტრში მდებარეობს, რაც მათ გადაადგილების დისკომფორტს უქმნის. ადგილობრივი მოსახლეობა აღნიშნულთან დაკავშირებით დახმარებას რუსთავის მერიას ითხოვს. ვითხოვთ, რამდენი მთავრობა, რამდენი გამოვიცვალეთ, განცხადება კოლექტიურიც, ტელეფონითაც, არავინ ყურადღებას არ გვაქცევს. და ძალიან ძნელია, იქიდან საკმაოდ დიდი აღმართია. საკმაოდ დიდი აღმართია შარტავას ძეგლიდან აქამდე და რომ დაინიშნოს ავტობუსი უფრო, იმიტომ რომ უმეტესობა პენსიონერები არიან და სამარშრუტო ტაქსის ფული არა აქვთ. ხალხის მოთხოვნაა ტრანსპორტის დანიშვნა. ძალიან შეტანილი გვაქვს განცხადება, რომ ხელმოწერები 25, 26, 27 კორპუსს, რომ ხალხის მოთხოვნა, რომ დაგვენიშნოს ტრანსპორტი. ალბათ გაითვალისწინებენ და თუ დაგვინიშნებენ, ძალიან მადლობლები დავრჩებით.